გიორგი კოტორაშვილი თბილისი და 26 წლის. ამჟამად მუშაობ ქუინის ქარხანაში. ქიმი პირველად დაინტერესდი სკოლაში, სურვილი მქონდა რომ ჩემი ჩამეტარებინა ცდები. დროთა განმავლობაში როცა ქიმიას სწავლობდი, მე ვფიქრი რომ ქიმია საკმაოდ ახლოა ყოფაც ცხოვრებაში და გვეხმარება ყველაფრის დამზადებაში, მიღებაში, პროდუქტის შექმნაში და ასე შემდეგ. გამარჯობა. გიორგი, ხო? მოძანდი, აქ მოძანდი. მოვედი ინჭერში ქიმიის პოპულარიზაციისთვის, მინდა უფრო მეტად შევაყვარო ახალთაობასაც და ძველსაც ქიმია. ქიმიური შოუ უნდა გავაცოცხლოთ, ქიმიური რეაქტივების დახმარებით უნდა ავაფეთქოთ რაღაცეებს. ავაფეთქო? ჰო. თან ძალიან დიდი სურვილი მაქვს მონაწილეობაც მიიღო. ჩვენ? თუ მე? მე ძალიან ცუდი ნიშნები მყავდა ქიმიაში, ამიტომ მაინდამაინც მე ნუმენდობდი. იმიტომ რომ აი ესე გიდგებოდნენ მასწავლებლები სტანდარტულად და გიორგისნაირი მასწავლებელი რო ყოლოდა, შეგიყვარდებოდა. ქიმის მასწავლებელი ხარ? ჯერ არა, მაგრამ ვაპირებ. მაგრამ ვაპირებ, რომ იყო ქიმის მასწავლებელი. წარმატებებს გისურვებ, გიორგი, ძალიან მაინტერესებს და ერთ სული მაქვს ნახო, რას ააფეთქებს. გამარჯობა, მეგობარო. მოგესალმებით. გაგვეცანით თუ შეიძლება. გიორგი კოტორაშვილი, ქიმიკოსი. ქიმიკოსი მიუხვდა ხო გიცნობს თუ არა? კი. საინტერესო რაღაცები ხდება სცენაზე, მოგვიღებთ. ქიმიც უნდა გაგაოცოთ და მაყურებელს მინდა რომ შევაყვარო ქიმია. ყველაზე საყვარელი და მხიარული ქიმიკოსია, ვინც კი შეიძლება და გენა ხა მარტო. მე მგონი ძალიან გაგიჭირდებათ რომ ქიმია შემიყვარდეს. არა, არ გაუჭირდება სულაც. მე ვიცი, ვინც არის ნამდვილი ჯადოქარი. ერთადერთი იცი რა გვიქნა. დავსვლდებით ახლა ჩვენ თუ არა? არ დავსვლდებით. რა კარგია, რა კარგი. მაგრამ დახმარება უცხოდ დაგჭირდება თქვენ. ჩემი პირადი? შენარი მასშტაბებელი რომ ყოლოდა ძალიან მეყარებოდა ქიმია. ხო. მოიცდები ვიყო მასშტაბებელი და შევაყვარო სხვას. მინდა, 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 მინდა ნახო ქიმია. დავიწყოთ ნომერი, წარმატებას გისურვებ. დავიწყოთ. დაწყებასთან ერთად დამჭირდება დამხმარეები. მას. ხო, მოდი. ახლა თუ გამოვიწვიოთ, იმიტომ რომ დიდი ხანია მიცნობს და მეხმარებოთ ახალმე. შენ მიდიხარ პირველი. და მასთან ერთად ყოფი ულამაზესი ქალბატონი. აა, ულამაზესი ქალბატონი შენ. ნუკი და ბახუტა. აა, ნუკიზეა საუბარი. ნუკი და ბახუტა. აი და მეშინია. გამოვიდა, გამოგვიძახე. ასევე მინდა გამოვიდეს რუსკაც. მოვდივარ. რუსკა. აქ იქნება ცოტა ორთქლი, ბევრი ქაფი, არანიუტონური სითხე. როგორი სითხე? და არანიუტონური სითხე. ეგ რას ნიშნავს? მაქსვისთვისაც საშემოდგომა აქვს ქიმიაში გამოყოლილი ნახტობაში. სითხე რომელზეც ვიმოქმედებთ რაიმე ძალით, ის გამყარდება, როგორც რაიმე ძალ არ მოქმედებს მასზე, ის გათხევადება. ნუკი და ბახუტა მინდა რომ იკითხარეს და გეც ბატონო მე და რუსკა ვიქნებით აქეთ მილებში უნდა მოვათავსოთ თხევადი აზოტი თხევადი აზოტი როგორც ვთქვით არის გაყინული -196 გრადუსზე და საშიში რომ დაგეწვეთოს ხო კი აუცილებლად მაგრამ ჩვენი სხეულის ტემპერატურა რა ხან თბილია ეს სიცივეს ძალიან სწრაფად გადაგორდება ასე ვთქვათ ხელის გულიდან და არ დაგვეწვება მაგრამ ხელის მოთავსება შიგნით არ შეიძლება მაგრამ მაინც ხელთათმანები ჩავიცვათ მოდი და ეგ რო აუზში ჩასხადა ჩვენ. აუზი ცოტა შეიძლება გამყინოთ. მოდი მე დავიწყებ. ხევადა აზოტი შეტანა შევიტან. დავიწყებ. მე მგონი სილამაზისთვის ძალიან კარგია ხო ხევადა აზოტი. კი. უნდა უგემო უფერო აირი. დიახ. და გამოყენებაც აკმაოდ. აკ როგორც ვიცი. სერაში მოგეხმაროთ. მოიყენება. კი, აი გამონაყარი. თუ გაქვს ესე ისმევენ ხოლმე. კოსმეტიკაში დიდი რაოდენობით იყენებენ, სახის გაწმენდა შეგვიძლიათ ხევადი აზოტის დახმარებით, თუმცა ეს ყველაფერი უნდა მოხდეს. და საბიშოთ ხევაზე აი ზოგი. აქვე იყიდება აფშეკი. ნუკი სახე გამ ნუკი არ შეგეყლაფოს, გოგო. შეგეყლაფო. რა შე? ხელსაწვანები გაუკეთე რომ არ დაზიანდეს და თავიჩაყო წარმოიდგინე. ეს არის ხელი წყალი. და სამ დათვაზე დავითვალოთ და მინდა რომ ერთდროულად ჩაასხათ და ჭიქები დაწოვოთ ზე. აი ა. დაახურო ჭიქები. შევქრნათ წნევა. დანარჩენი ჯიურის წევრები ცოტა გავფრთხილდა.
გიორგი შენ დაიფალე. ჩას მაგა ჭიქის მოთავსება ერთდროულად უნდა იყოს. ერთი, ორი, სამი. აზოტი გადმოიცა. ჭიკა მადი სახე შეუშვიროთ. ნუკი რას დარწმუნებული ხარ უსაფრთხო? კი, კი, უსაფრთხო. მუსიკას დავიტოვებ და ბახტოს და ნიჭს დავიმშვიდობები, მაგრამ შემდეგ წელიწადზე ისევ დავიწყებ. აზოტი დავიღებ რა სახეს გავიწყებ. აი ხარო დაესხას. არ დაესხა. გადარეული გოგო. აბა, მოდი და სტეფანი გავამხნევოს და მოვიდეს სცენაზე. აუ, ძალიან მაგარი. იმიურ ნიუტერებთან რა თამაში არ შეგვიძლია? არა, აზოტი წმინდა მომხომე სახეს, არასდროს არ გაგა. და არა ნიუტონური სითხე უნდა შევკრათ. აჰა. სახში არ გაიმეორებ? ბალონს რომ მოიპარავ შეიძლება. სახეს გაიწმინდა უმალ. და ნიშნავს არა ნიუტონური სითხე, სითხე. აგვის დარუსკა უკვე. მე იქ სხვა რაღაცები. ავადი ყოველს გამას თუ გიხსნიდენ არ დადიო მაშინ. აა. მოდი ეს ჩავყაროთ ახლა. ჩვენ ჩავყაროთ. რამდენიც ჩავყარო? რამდენიც კი? გართლა? ცოტა უნდა მოვიოთ. ავტყლის სათქი. ეს ნიუტონის ომლეტია ახლა რა საქმე? ნიუტონის ომლეტს ვამზადებთ, ხოლო კონტეინერში მოთავსებული არის უკვე გამზადებული არა ნიუტონური სითხე. აი მაგალითად აი ეს. ეგ არის თხევადი? კი, ეს არის თხევადი, მაგრამ როგორც კი მოუჭერთ ხელს, ხა, ის უნდა გახდეს მყარი. გამყარდა? მაგრამ ხელის განშვების შედეგად ის დადნება. აი, გასაოცრება. აი ნახე ნიუტონური სითხე. ბახუტა ძალიან თხევადია, ესეთი ბახუტა ძალიან თხევადია, მაგრამ როგორც კი ხელს მოუჭერთ? ყარია. ხოვნა მაქვს რომ შევამოწმოთ ჩვენი არა ნიუტონური სითხე და შეგიძლია იმაში ჩადგე. უნდა ჩავდგე? ფეხსაცმლით თუ? ფეხში შველი თუ ფეხსაცმლით? ა ფეხში შველი შევძლია რომ ჩადგეს. ოღონდ თუ შენ იმოძრავებ არ ჩაიძირები, მაგრამ მომეხმარება ვინმე? მომეხელი. ოღონდ იმოძრავე. იმოძრავე, იმოძრავე. ზარი კიდეთი იმოძრავე. ქიმიური ქიმიური თველი ახლა. ანუ სითხეზე გავიმოძრავე და ჩავა ეხა? წყალზე დავდივარ ხო ხო? წყალზე დავდივარ. აბა გაჩერდი რუსკა. როგორც კი გაჩერდები, შენ ჩაიძირები. არ გაჩერდები. ოიც ერთი რა მაინტერესებს. ვიძირები. ნამდვილად იძირები ხო? ნახეთ რა საოცრება. მოდით ყველა ჩადეთ. საწნახელი ქიმიური. Show me your motion. La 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 la. Come on, show me your motion. Show me. Ახე, გადის რუსანა. La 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 la. She looks like sugar. მოდი, თქვენ ძალიან მოიწონა და აღარ გადმოდის. ეხა ხო ჩავდგე, ვეღარ ამოვალ ხო აქედან? კაი, ვეღარ ამოხოლე. როგორ ვერ ამოხოლე, ამოგაძრო. რუსკა ხო არ ჩაეწეპე? ვეღარ ამოვა? სამუდამოდ გაიჭედება ხო? ფეხსაცმელში როგორ უნდა გაქვს? ფეხშიშველი ესე. ტიკ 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 აი ამოდი. ესე გადაიღე. რა ამოდი რუსულთან ამოდი ნიუტონისა. დიდი გამოყენება ქონდა მას. იყენებდნენ ჯავშანშილეში, იმიტომ რომ მას ტყვია რომ მოხდეს იმდენად მყარდება რომ ტყვიასაც არ ატარებს. უი რა საყვალ. ვაუ. მართლა ტყვიას არ ატარებს? იმდენად მყარი ხდება ის. ეს არა ნიუტონური სითხე? ბახუტა მინდა რომ დამიბრუნდეს სცენაზე. მე ვარ ალერგიული ქიმიურ ხსნარებზე, თურმე. მეც მინდა გასვლას სცენაზე. ნებისმიერ ხსნარზე. ხო და ამიტომ ჩაგაცვი ორივე ხელზე ხელსაცმანი. პირბადეც მოგიკეთია უბრალოდ უერთ. მე გჭირდები კიდე? კი. Yes. ბოლოს და უნდა გავაკეთოთ მესამე, რომელიც უზარმაზარ კაფს წარმოქმნის. ხერზე რაღაც როგორ? ნიუტონის არა ნიუტონური სითხე. კონი რა რაღაცა დავაშავე და მე არ მეპატეჟებიან სცენაზე, მეც მაინტერესებს რა ხდება. ის შენ? Да, ещё. Марго.
აბა დაილოცეთ და დაილოცეთ და თორია გადაჭეთ არა ეს ბოლომდე ამაზე გაჩერება შეიძლება აქ უნდა ჩაასხათ ბოლომდე და რა შეიძლება უკან დაიწიოთ თქვენ სამამდე დაგიცვით აქაც დაი ცეთხა სამამდე რო იწვი მერე ვასხავ ხო სამსონი და მერე ასე ეს სადა ვიღო კონდეს მეურისკენ არისო აი ერთი საშიში ხო არ არის საშიშია საშიშია და გადავჭი ორი სამი ამის შეხება არის შეიძლება, იმიტომ რომ საკმაოდ ცხელია. ეს ვინ არის? ქუთქუთა. ამას ქვია სპანჯბობი. ეხა შეგიყვარდა ქიმია. კარგია ქიმია, რა კარგია. რა კარგია ქიმია. გამაგა ეს ეს უნდა და ჩვენ სამხელა. მე არა ნიუტონურ სიტყვაში ჩადის ეს რაღაცა არსება თუ არა არა უსავს რეაქცია არ წარმოიქმნება ეს ხელია ეხლა ძალიან ხელია მაგრამ ხელთან თან შეიძლება თითი ჩაყა აი როგორია ხრუბელს რო გინდა ხსუხელი რომ მოკლა ხო იცი აი ეგეთი მგონია ესე აუ თითი ჩაყა მან აი ეს ახლა არ მიყვიდე აუ მე ჩამაყოფინე თითი ხელთან მან მარტო ხელთან არ მიყვიდეო ახლოსო ამ სამისთვის მე დავამთავრე, მედია მოგიწონათ. რა არის ეს ბოლო გითხარი? ფაშორიო. ფაშორიო ენოს ამიმუს გამოგიწონოს ამ. რა ქვია ნიფიერებას? რა მივიღეთ? მივიღეთ ატომური ჟანგბადიც, იოდიც. ეს ახლა სულ ესე იქნება მგრადია თუ დადნება? მე გადაიქცევა სიტყვა. გიორგი, ეს მარტო შენით ის თუ ყველა ამითის ვისაც ქიმია უყარს? ვისაც ქიმია უყარს, ის ნელა სწავლობს ყველა. ჯანგა ერთად გუნდებს აკეთებს არანიუტონური სიტყვა. ეს არანიუტონური სიტყვა ხო არ გესიამოვნება? და მოგისხავ. ა მოდი ხარ ეხა მოდი. ხო რატო დამტოვე? გახანგრძლივებულში დამტოვა გიორგი მასწავლებელმა და ისწავლა რა ხარია როგორ მომეწონა ნომერი. როცა ესეთი შემოქმედებითია ნებისმიერი რამასაც ნერო დარგი ხო ნახავ ბევრად უფრო დაგაახლოებს და მოგანდომებს რომ ღმად შეისწავლო. კი, უამრავ თეორიასთან ერთად კარგია, როცა პრაქტიკაში ხედავ ამ ყველაფერს და უფრო მეტად ითვისებ. მე წარმოგიდგენთ ჩემი ქიმის მასწავლებელი რო ყოფილიყავით, ალბათ აბსოლუტურად სხვანაირად განვითარდებოდა ჩემი ცხოვრება. დიდი მადლობა იმისთვის, რაც გააკეთეთ და ჩვენ გაქვთ ჩემი კირა. მადლობა. ქიმიური კიდე თუ არა და მე აზოტი. მე ძალიან მომეწონა, ძალიან ნიჭიერად არის გამოყენებული სამეცნიერო თონდა და მეც გეუბნებით კის. ნამდვილი შოუმენი ხარ და რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შემდეგ კურსში მინდა რომ ისევ მივიღო მონაწილეობა, კარგი? მე გეუბნები კი. შენ ქიმია, გიორგი შეგა ნიჭიერ ხუთი. მადლობა. სერტოვი შემდეგ კურსში. გარტი. შენ გაქვს 5 კი? გიმოცავ, მეგობარო. ძალიან მაგარი. აი, ძალიან შამბეკს. შენ ვიცი, ყველაფერი კარგად გამოსულა. და უნდა იყოს შენ ქიმიის მასწავლებელი, რომ ბავშვებს უფრო მეტად მოსწონდეთ და უნდოდეთ ქიმიის სწავლა. მიცდები, რომ თქვენი სურვილი ავასრო. გააქვს ახალი და საინტერესო ბევრი ექსპერიმენტი? საკმაოდ შემდეგზე თან გადავედი და ცოტა ელექტროენერგიასაც მიყოთ ხელი. ვა, ეგ რაღაც საშიშადაც ჩვენს ისე რა. ყველასთვის ეგ არ შეიძლება და ალბათ ამოვარჩევთ ვინმეს ვინ შეიძლება. ხო, მე რა გთხო, მე გთხო, მას გთხო. კარგი? კარგი. ძალიან ძალიან წარმატებები. წარმატებები. ნახვამდის. ზიურისგან მივიღე 5 კი და იმედი მაქვს ქიმით კიდევ ბევრი ხალხი დაინტერესდება და უფრო მეტი გამოხმაურება ექნება ქიმიაში.